ზუსტად ხაზი მთავარი რო იყოს აქედან. მე მის სახელოსნო ცოტა ხანია თბილისში გამოჩნდა და უკვე საკმაოდ პოპულარულია. თავიდან ყველაფერი სურვილით დაიწყო, იდეების შეგროვებით მივიდნენ იმ პოზიციამდე, რასაც დღეს მემე სახელოსნო წარმოადგენს. სახელზე ბევრი არ უფიქრიათ, იდეა თავისით მოვიდა. მე მერე ჩემი ზედმეტსახელი, ნუ ზედმეტსახელი აღარ არის ფაქტობრივად, იმიტომ რომ ყოველ მემეთი მომართავს და რომ გაჩნდა კითხვა, რა უნდა რქმეოდეთ მაისურებს, მემეს მაისურები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან მოკლე დროში ყოველ დაიწყებდა საუბარს იმაზე, რომ მე მაცვია მემეს მაისური. და სლოგანიც აქედან წამოვიდა. ამაყები ვართ რომ ქმნით, ამაყები ვართ რომ გვაცვია. აი, всё, მიდი დაიწყე. ხო. პროცესი იწყება ესე რომ თავიდან გვაქვს გრავიურ, ანუ ლინონიუმი და შემდეგ ანუ ამაზე რაც გვინდა, იმას ვჭრით რა. კონცეპტუალურ მხარეზე თავად მემე მუშაობს. შესრულება კი მთლიანად მხატვრებს აბარიეთ. ერთდროულად რამდენიმე ხაზზე მუშაობენ. ლინოგრავიური სტასაცმელზე გადატანა ზურას იდეა იყო. პროცესი საკმაოდ შრომატევადია. სამაგიეროდ შედეგით კმაყოფილები რჩებიან. აი ხო რა გამოვა, ნახოთ. ეს არის ყველაზე ისეთი მომენტი ხოლმე. არის. აბობენ რომ მუშაობის დროს ახალი იდეები გამუდმებით ებადებათ და მათ განხორციელებასაც არ უშინდებიან. მეორე ხაზი ხელნახატი მაისურებია. ხატრობი თავისი ფანტაზიით ქმნიან ესკიზებს. მემეს არც ერთი მაისური არ მეორდება, ნებისმიერი მყიდველი ექსკლუზივის მფლობელი ხდება. ეს არის აბსოლუტურად უნიკალური და უპრეცედენტო ხაზი, იმიტომ რომ თითოეული მაისური, რომელიც გაცვია, თამამად შემიძლია თქვა და ამ შემთხვევაში არ ვიქნები სუბიექტური, არის შედევრი, იმიტომ რომ ხატრები, რომლებიც ამაზე მუშაობენ, აბსოლუტური ვირტუოზული ნამუშევრებია. სამომავლო გეგმები ბევრი აქვთ. მემეს სახელოსნო თავის მომხმარებელს ბევრ სიურპრიზს და განახლებულ კოლექციას უმზადებს.